აჭარის და გურიის მოსახლეობას სტიქიით მიყენებულ ზარალს სახელმწიფო აუნაზღაურებს. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ მინისტრმა განაცხადა. ირაკლი ღარიბაშვილის თქმით შესაბამისი სახსრები ზარალის დათვლის შემდეგ ბიუჯეტიდან გამოიყოფა. მთავრობის მეთაურმა განმარტა, რომ მისი დავალებით შექმნილი საგანგებო შტაბი სტიქიის ზონაში 24 საათის განმავლობაში მუშაობს და ინფორმაციას არსებული ვითარების შესახებ მუდმივად აწვდის. აჭარაში ზარალის დათვლა უკვე დაწყებულია. მუნიციპალიტეტებსა და თვითმმართველ ქალაქებში შექმნილ სპეციალური კომისიის დასკვნის შემდეგ გახდება ცნობილი დაზარალებულთა საერთო რიცხვი და კომპენსაციის რაოდენობა. Ძალიან უადრევად აგვირდები აჭარაში მინარ მოვლენებს, ჩემი დავალებით შექმნილია ციხე ადგილზე შტაბი, რომელიც 24 საათის განმავლობაში მუშაობს და არის ჩართული მინისტრებიდან აქტიურად ჩართული და აგვირდებიან მოვლენებს. მე აქ მინდა გამოცხადო, რომ ის ზარალი, რომელიც შესაძლოა მიადგეთ, ანუ მიადგათ აჭარის მაცხოვრებლებს, ან ასევე გურიის მაცხოვრებლებს, ამ სტიქიის შედეგად ეს ზარალი იქნება დათვლილი. Და ჩვენ გამონახავთ შემამის სახსრის ბიუჯეტში, რომ მათი ეს ზარალი იქნა სანაზღაურებო კომპენსირებული.